2016 წლის იანვარ-ნოემბრის მდგომარეობით საქართველოდან მსოფლიოს 53 ქვეყანაში ექსპორტირებულია 45 628 091 ბოთლი ღვინო, რაც 40%-ით აღემატება გასული წლის ანალოგიურ მონაცემებს. საანგარიშო პერიოდში ექსპორტირებულია 104 მილიონი აშშ დოლარის ღირებულების ღვინო, რაც 17%-ით მეტია გასული წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე. ინფორმაციას სოფლის მეურნეობის სამინისტრო ავრცელებს. ექსპორტიორი ქვეყნების პირველი ხუთეული ასე გამოიყურება: რუსეთი, უკრაინა, ჩინეთი, ყაზახეთი და პოლონეთი. მთლიანობაში ღვინის ბრენდის, ჭაჭის, ღვინო მასალის, ჩამოსასხმელი ბრენდისა და საბრენდე სპირტის ექსპორტის შედეგად მიღებულმა შემოსავლებმა საანგარიშო პერიოდში 175.2 მილიონი აშშ დოლარს მიაღწია. გასული წლის 11 თვის მონაცემებით ეს მაჩვენებელი 133.4 მილიონი აშშ დოლარს შეადგენდა. ზრდამ 31% შეადგინა. ნათქვამია სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში.